კახა კუკავა ოპოზიციას გაერთიანებისაკენ მოუწოდებს. მიზეზი სახელმწიფო აუდიტის მიერ დაკისრებული ჯარიმაა. ბოკუჩავა-მოგელაძის უწყება რეალური ოპოზიციური პარტიების დევნითარის დაკავებული-აცხადებს. თავისუფალი საქრთველოს ლიდერი ამბობს, რომ აუდიტის მიერ დაკისრებულ ჯარიმას არ გადაიხდის. შეგახსენებთ, რომ სასამართლომ კუკავას პარტიის შემომწირველები 284.845 ლარით დააჯარიმა. თავისუფალი საქრთველოს ლიდერი ოპოზიციურ პარტიებს მიმართავს და მოუწოდებს ხელისუფლების ქმედებების წინააღმდეგ ერთად იმოქმედონ და თავისუფალი არჩევნებისთვის პროცესი ერთად წარმართონ. დააჯარიმა გუშინ კონტროლის პალატამ თავისუფალი საქართველოს 300000 ლარით და გარდა ამისა დაჯარიმებული იქნა კიდე ერთი ქართული ოცნების კოალიცია. თავისთავად დაჯარიმებულის ნუსხაც ძალიან საინტერესოა, რომ ხელისუფლებას არ უჩნდება რატომღაც არანაირი კითხვები არც ეროვნულ დემოკრატიული პარტიის და არც დემოკრატიული პარტიის და კიდე რამდენი დემოკრატიული პარტია არის თვითონ მაგას ფლანგზე არც ერთის მისამართით. ეს თავისთავად უკვე მეტყველებს იმაზე, რომ ეს ფინანსური სანქციები რეალურად არის პოლიტიკური სანქციები. ეს იყო მორიგის საჩვენებელი ინკვიზიციური პროცესი. ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ სახელმწიფოში არ არის კანონის უზენაესობა და ფაქტობრივად მართვსაჯულება არ ხორციელდება.